მიუხედავად იმისა, რომ ქვეყანაში კომუნისტური სიმბოლიკებიც კი აიკრძალა, ერთიანი კომუნისტური პარტია ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში მაინც დარეგისტრირდა. არჩევნებში მონაწილეობის მიღების სურვილით განაცხადი 56-მა პარტიამ შეიტანა, თუმცა აქედან მხოლოდ 22-მა შეძლო რეგისტრაციის გავლა. რამდენი პარტია ცდილობს საპარლამენტო არჩევნებში მინიმალური ზღვარის გადალახვას და რამდენად დიდია მათი წარმატების შანსები? მტკიცე ნებისყოფის პარტიების შესახებ სიუჟეტიდან შეიტყვეთ. ჩვენ ვიცით, რომ ადამიანი შექმნა შრომამ. ნახევარი საუკუნეა ჟიულის სიყმაშვილი ერთიანი კომუნისტური პარტიის ერთგულია. პროფესიით მეფოლადეს ნებისყოფა ფოლადივით მტკიცე აღმოაჩნდა. მისთვის დიდი ბელადის სადარი ჯერ არ დაბადებულა. პარტიის თავმჯდომარის მოადგილეს ოქტომბრის არჩევნებში გამარჯვების იმედი აქვს. ამბობს, რომ იოსებ სტალინის მშობლიურ გორში მათი პარტიის გამარჯვება უალტერნატივოა. მიუხედავად იმისა, რომ პარლამენტში მიღებული კანონით საზოგადოებრივ თავშეყრის ადგილებში კომუნისტური სიმბოლიკები აიკრძალა, პარტიამ საარჩევნო კამპანიისთვის გამოსავალი მაინც მონახა. 99400 ხელმოწერით ერთიანი კომუნისტური პარტია ცესკოში უკვე დარეგისტრირდა. გავგიჭირდება ნამდვილად, ეხლა ჩვენ სრულ იმას ვერ გავშლით. ესე იგი სიმბოლიკასაც ვერ გამოიყენოთ, მაგრამ გითხარით, რო არიან ეხლა ჩვენი თავდადებული ხალხი, რომლებსაც პიროვნულად შეუძლიათ გაიტანონ. ძალიან რთული საკითხია, მაგრამ შევეცდებით, რომ ხალხი გონს მოვიდეს. ალბათ ასაკუან ხალხს ახსოვს, რა ცხოვრება იყო. სამართლიანობის აღდგენის კავშირი ხმაერისა უფალია ჩვენი სიმართლე. ამ სახელწოდების პარტიის თავმჯდომარე, პროფესიით მშენებელი, ხელოვნებათმცოდნე იურისტი და თეოლოგია. პარტიას არჩევნებში მონაწილეობის 25-წლიანი სტაჟი აქვს. პრეზიდენტობის ყოფილი კანდიდატი საარჩევნო ბარიერის ვერცერთხელ გადალახვას მოსახლეობის გულგატეხილობას აბრალებს. მიხეილ გელასალუაშვილს ზვიად გამსახურდიას გზა ყველაზე მართებულად ეჩვენება. სწორედ ამიტომ პარტიამ საარჩევნო რეგისტრაციის გავლის შემდეგ სახელწოდება შეიცვალა და ზვიადის გზა უფლის სახელით დარეგისტრირდა. სამწუხაროდ ის 60% არის გულგატეხილი და სწორედ იმ პოზიციების ერთგული, რასაც ზვიადის გზა ქვია, რომელიც გამრუდდა მაშინ. სამწუხაროდ ვერ ხერხდება ამ 60%-ის პროცენტისთვის ჩვენი შეხედულებების, ასე ვთქვათ, მიტანა. იმიტომ ვერ ხერხდება, რომ ფინანსური და საეთერო დროის გამოყენების შესაძლებლობები შეზღუდული აქვს. ბოლო მონაცემებით ცესკოს განცხადებით 59-მა პარტიამ მიმართა, თუმცა რეგისტრაცია მხოლოდ 23-მა მათგანმა გაიარა. არჩევნებში მონაწილეობის უფლება სამ პარტიას: გაერთიანებული საქართველოს დემოკრატიულ პარტიას, დემოკრატიულ საქართველოსა და სამართლიან საქართველოს არ მიეცა. პარტიების დაურეგისტრირებლობის მიზეზებს ცესკოში განმარტავენ. ის სამი პარტია, რომელსაც არ გაუვლია რეგისტრაცია, ეს მიზეზები იყო: ორ მათგანმა ვერ წარმოადგინა მხარდამჭერთა სიები, რაც კანონმდებლობით არის განსაზღვრული, ხოლო ერთ პარტიას არ ქონდა და რეგისტრაციას ხელახალი რეგისტრაცია გავლილი იუსტიციის სამინისტროში, რაც ასევე კანონის მოთხოვნა იყო. გადალახავენ თუ არა ბარიერს პარტიები, რომლებიც წლებია ყოველი არჩევნების წინ მხოლოდ ენთუზიაზმით იბრძვიან 8 ოქტომბერს გახდება ცნობილი. მანამდე კი იმ იმედით, რომ საკანონმდებლო ორგანოში ამჯერად მაინც შევლენ, ამ მრჩევლებთან საკუთარი შესაძლებლობების მტკიცება ამ პარტიებს კიდევ ერთხელ მოუწევთ.